გუშინ ინტენსიური წვიმის შედეგად ცენტრალურ ავტომაგისტრალზე საკაბელის მიმდებარე საგზაო მონაკვეთზე ასეთი სიტუაცია იყო. რამდენიმე საათის მანძილზე მოძრაობას გზაზე გადმოდინებული წყალი აფერხებდა. დღეს დილიდან კი ადგილზე სპეციალური ტექნიკა მიიყვანეს და მონაკვეთზე არსებული პრობლემის მოგვარება დაიწყო. დიზელერმა წვიმამ შექმნა პრობლემები. Კერძოდ ამ ტერიტორიაზე დადგა ძალიან დიდი წყალი, აქ ადრე იყო სანიაურე არხი, რომელიც შედის ფეროს ტერიტორიაზე გამავალ დიდ არხში, თუმცა როგორც ეტყობა ეს არხი არის გაჭედილი. პირდაპირ თქვა არ არის, ჩვენი საპატრონო გზების დეპარტამენტს ეკუთვნის და კომპანია ბორანი ემსახურება ამ გზას, თუმცა როგორც ვატყობ არასრულებს თავის მოვალეობას, ამიტომ ჩავერთეთ ჩვენ, რომ ეს აღარ შეიქმნას ანალოგიური პრობლემა შემდეგი წვიმის დროს, ვინდა რომ გავწვინოთ ეს სანიარხი და მე მგონი მოვახერხებთ. ჩვენ დაუკავშირდით საგზაო მომსახურების უზრუნველყოფაზე პასუხისმგებელ შეპესე ბორანის წარმომადგენელს. მისი პასუხი კითხვაზე, თუ რატომ არ ასრულებს მასზე დაკისრებულ ვალდებულებას, ასეთი იყო. სახმის ქურშია უფროსი მოადგილეს უყველა და მე მგონი რაღაც ღონისძიება გატარდება.